მარწყვის მოვლა შემოდგომაზე. ნაყოფიერების ფაზის დასრულების შემდგომ იწყება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელსაც ეწოდება შემოდგომის მანიპულაციები. პირველი მანიპულაცია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ნაყოფიერების ფაზის დასრულების შემდგომ, ძირფასო მეგობრებო, ეს არის, რომ მოკლე დღის სახეობებზე ვაცლით ნერგეს მთლიან ფოთლოვან აპარატს. კარგად შენიშნეთ, მესაუბარი მაქვს მოკლე დღის, ანუ ერთ მოსავლიან სახეობებზე. სახეობებზე კარგად რომ ჩავშალოთ კიდევ, რომლებიც მხოლოდ ერთხელ იძლევიან მოსავალს, ანუ ჩვენში მას საერთაშორისო ენაზე ქვია ჯუნ ბერი, ანუ ივნისის კენკრა, რადგან ჩვენი სინათლის ზონებში საქართველოში ძირითადად აქტიურობენ მაისის ბოლოდან და ძირითადი აქტიურობა ივნისში გვაქვს. ხოლო რაც შეეხება ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს, არამც და არამც არ შეიძლება, რომ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს ძალიანად მოშორდეს ფოთლოვანი აპარატი. დიახ, ალბათ არ ვიცით თქვენს გაგიგიათ, ვინც მუშაობთ მარწყვთან მიმართებაში, რომ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებსაც ხშირად ძალიან აპარატს აცლიან. არა, ნეიტრალ რემონტატული სახეობები გენეტიკურად ვერ არიან ის სახეობები და ჯიშები, ასევე ძლიერი თავისი ფესოვანი განვითარებით, როგორც მოკლე დღის სახეობები, რომ მოახდინონ ფოთლოვანი აპარატის გარეშე გადარჩენა. ამისი აზრი ის არის, რომ მთელი წლის ნამუშევარი, ვთქვათ, იქ მავნებლების შემოტევა აქვს, მოგერიებული ფოთლოვან აპარატს, ასევე ფესვთა სისტემა არის სხვადასხვა ბაქტერიისგან და მავნებლისგან, ესე იგი, დაზიანებული, მოხდეს რეგენერაცია, აღდგენა და უკვე გვირგვინიდან ახალი ფოთლოვანი მასის, ანუ ვეგეტატიური მასის წარმოშვა. მაგრამ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს ეს ძალიან უჭირთ და შესაბამისად მით უმეტეს თუ შემოდგომაზე მაშინ გადაწყვეტ და ხთან ღია გრუნტში, როდესაც ტემპერატურა ჯერ კიდევ მაღალია, ძალიან გაუჭირდებათ რომ გადარჩნენ. ამიტომ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს მხოლოდ წმენთ ნამუშევარ ფოთლებს ვაშორებთ ქვევიდან და ტოვებთ 4-5-6 ჯანმრთელ ფოთოლ ღეროზე. მეორე მანიპულაცია, რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის, რომ სარეველებისგან არ აქვს მნიშვნელობა. ეს საუბარი არის რამოდენიმე ჰექტარზე ღია გრუნტში, თუ სასათბურე მეურნეობაში ხართ, ჩემს უკან რასაც ხედავთ, აუცილებელია ესე იგი სარეველისგან გაიწმინდოს თქვენი პლანტაცია. რამე თუ სარეველა ძალიან ბევრ ენერგიას ართმევს ჩვენს ნერგებს, ძალიან სწრაფად მრავლდება და მოკლედ პრობლემებს ქმნის. შემდგომ რასაც ვაკეთებთ, ეს არის მეგობრებო მორწყვა. კი, არის ფერმერთა კატეგორია, ვინც უშვებს თუნდაც ღია გრუნტში, მაგრამ დამიჯერეთ, როდესაც მაგალითად თუნდაც მოკლე დღის სახეობები რომ ავიღოთ, როდესაც ნაყოფიერების ფაზა მთავრდება და ჩვენ თუ მიუშვებთ მას, კი ბატონო, რაღაცა საჭირო, თქვათ, მით უმეტეს რომელიც გრუნტში არის დარგული, ხოლო ხა ჩემს უკან რომელიც ცირე სეგმენტი არის მოთავსებული, კინდ ნეიტრალ რემონტატული სახეობები იყოს, კინდ მოკლე დღის სახეობები იყოს, ვერაფრით ვერ გადარჩება, იმიტომ რომ უბრალოდ გაშრება და ვერ საიდან ვერც ერთი წყაროსგან ვერ მიიღებს, ესე იგი ტენს, შესაბამისად აუცილებლად გახმება ენერგი და რაც შეეხება გრუნტს, ის მიიღებს ტენს, მაგრამ არასაჭირო რაოდენობით. ამიტომ შემოდგომაზე 7-10 დღეში, ну ზამთრის დადგომამდე აუცილებელი არის, რომ მოხდეს წყლის, ესე იგი სარწყავი წვეთოვანი მილით მიწოდება საჭირო რაოდენობით ტენით, რომ ნერგები გადარჩეს და რაიმე პრობლემა მათ არ შეექმნას. მესამე მანიპულაცია, მეგობრებო, რაც არის, ეს არის, რომ უნდა მოხდეს დამუშავება, მესამე არა, უკვე მეოთხე გამოგვდის, ესე იგი მანიპულაცია, უნდა მოხდეს დამუშავება მავნებლის წინააღმდეგ. იმიტომ რომ როდესაც ესე იგი ნაყოფიერების ფაზა ესე იგი დამთავრდა, ბევრი ფიქრობს რომ მოდი შევეშვათ, მოდი ვაცადოთ და ბევრი ატოვებს კიდევაც ესეთი რაღაცა ხდება და ძალიან დიდი პრობლემები ვითარდება. ჯერ მამნებლებზე ვიცაუბრებ, ამ დროს ამნებლები კიდევ უფრო აქტიურდებიან, როდესაც თქვენ უყურადღებოდ ტოვებს თქვენს ენერგიებს და უკვე მომავალი წლის შეიძლება ისე დაზიანდნენ, მით უმეტეს სათბურებში, ღია გრუნტში ხომ მით უმეტეს, მიშვებული პროცესი უმართავი ხდება, რაც ძალიან დიდ პრობლემებს მოგცემთ შემდგომში ამ ყველაფერზე თქვენ. ისე როგორც ნაყოფიერების ფაზის დროს საუბარი მაქვს მოკლე დღის და ნეიტრალ რემონტატულ სახეობებში, მე პლუს თანმიმდევრულად ვისაუბრებ თუ რა განსხვავებებია მოკლე დღესა და ნეიტრალ რემონტატულ სახეობებში, მაგრამ თუ არ ვიტყვი არაფერს, ესე იგი აბსოლუტურად იდენტურია მათი მოვლა პატრონობა. ამიტომ ეხლა რაზეც ვსაუბრობ, ეს არის აბსოლუტურად იდენტური, რა თქმა უნდა. აუცილებელი არის, რომ მოხდეს დამუშავება სხვადასხვა მავნებლების, ისე როგორც მაგალითად ნაყოფიერების პირველ ტალღაზე დავიწყეთ.
ძირითადად ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს თქვენ იცით, რომ ჩვენ სინათლე ზონებში და ტემპერატურაზე საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში ექნებათ პრობლემები. მეორე ტალღაზე, როდესაც მაღალი ტემპერატურა გვაქვს, შენ გიწევს, რომ ფერმერს უწევს, რომ მისცეს ხშირად წყალი, წყლის ხშირად მიცემა ავითარებს, რა თქმა უნდა, სოკოვანი დაავადებების მიმართ პრობლემას, ანუ რისკს ზრდის, ეს არის მაგალითად ფუზარიუმი, ვერტიცილიუმი, ფიტოპტორა და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, რომელიც შეიძლება გავითაროს ფესში, ნერგზე თვითონ და ამიტომ მშობული პროცესი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ საუკეთესო პერიოდი ტალღის თვალსაზრისით არის პირველი და მესამე ჩვენ სინათლის ზონებში, ეს არის გაზაფხულის ტალღა და ეს არის შემოდგომის ტალღა, როდესაც პროცესები იმართება და გვაქვს ხოლმე, რა თქმა უნდა, ასევე კარგი მოსავლიანობა, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ეს იქნება. რაოდენობრივი თვალსაზრისით ეს იქნება ხარისხი, თუ ასე შემდგომ, რადგან არ ხდება მარწყვის ნაყოფის დამწიფება 40 გრადუსზე, 40 პლუს გრადუსზე, როდესაც ეს არის კატასტროფა, ისეთი სტრესი არის ჩვენი ნერგებისთვის. შემდგომ, რაც უნდა გავითვალისწინოთ, შემდგომი, ანუ როდესაც მოხდა, წარმოიდგინეთ, ჩვენი ენერგიების, ესე იგი, აპარატის გაწმენდა. მე ხა აპარატის გაწმენდაში კიდე რას გულისხმობ, ცალკე განახებთ. აი ავიღოთ ეს სახეობები, ეს არის ნეიტრალ რემონტატულ სახეობები, კონკრეტულად ეს არის აი კაბრილო, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ და დარგული არის მაისში. ეხლა ვფიქრობთ, რომ ნაყობზე მიმუშავოთ, რადგან აქამდე არ გვიმუშავია. რატომ? იმიტომ რომ ვიტყვი, რომ ენერგია მოემზადა, ენერგიის გვირგვინი გასქელდა, მომძლავრდა, ვეგეტატიური მასა გვაქვს და ასე შემდგომ. ეს არის ნეიტრალ რემონტატული სახეობა და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მოხდეს მისი მთლიანი აპარატის შეჭრა, აი წარმოიდგინეთ, აი ესე იჭრება, რომ არაფერი არ ქონდეს და მხოლოდ რჩება გვირგვინი. ეს შეიძლება როგორც გითხარით, განხორციელდეს მხოლოდ და მხოლოდ მოკლე დღის სახეობებზე, რადგან მათ უფრო გრძელი სავეგეტაციო პერიოდი აქვთ, უფრო ძლიერი ფესვა სისტემა აქვთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ჩვენს, ესე იგი, ნეიტრალ რემონტატულ სახეობებზე, რადგან ისინი უბრალოდ ვეგეტაიტანენ და გაფუჭდებიან. მათ მხოლოდ აი ამ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს, რომელიც ძალიან ბერთქვენთაგანს აქვს, ვაშორებთ აი ამ ძველ ფოთლებს. როგორც შეულებრივად მუშაობთ აი ამ ნამუშევარს, აი ესე, მეგობრებო, ქვევიდან, აი ესე, და მხოლოდ და მხოლოდ ძლიერ ვეგეტატიურ მასას ვტოვებთ შემდგომი განვითარებისთვის და აი ესე გრძელდება, მით უმეტეს თუ ეს სათბურში არის, აი ესე გრძელდება მთელი სეზონის განმავლობაში. განვაგრძოთ. მოვედით კვებასთან. კვება ალბათ ჩვენი საყვარელი არაგრაფია, ესე რომ ვთქვათ, თავია, ქვეთავია, მაგრამ კვება როგორც მარს, ასევე ჩვენ ძალიან გვიყვარს, როდესაც ვაძლევ და შედეგებსაც ვიღებთ. რაც შემოდგომაზე უნდა განხორციელდეს, მოდით ახლა გავმიჯნოთ თუ რა მიზნები გააჩნია ფერმერებს. მე არაერთხელ მისაუბრე ამ თემასთან დაკავშირებით, რომ კვება აბსოლუტურად წინასწარ გაწერილი გრაფიკით ხორციელდება. კვება ხორციელდება ასევე თუ როგორ ენერგი დაირგო თავიდან, ეს იყო ღია ფესვა სისტემა, ეს იყო ფრიგო, ეს იყო თქვათ დახურულ ფესვა სისტემები, ეს იყო თრეი, მინი თრეი თუ ასე შემდგომ. ეხლა შემდგომი რაც უნდა გავაკეთოთ, მეგობრებო, ეს არის, რომ კვება უნდა განსაზღვროთ. თუ მიზანი ფერმერს მაგალითად სათბურში აქვს, რომ თან თბილ რეგიონში იყოს, აი ჩვენი სათა თბილ რეგიონში, მაგალითად როგორც სამეგრელოა, ზღვისპირა, მას აქვს მიზანი, რომ შემოდგომაზე და ზამთრის რაღაც ნაწილში თუნდაც სათბურს ათბობდეს, ან თუნდაც სათბურს არ ათბობდეს, რომ ნაყოფი მიიღოს და ამისთვის ენერგი შესაბამისად არის მომძლავრებული, ენერგი ახალია, ენერგი გადატვირთული არ არის და ფერმერსაც მიზანი აქვს, რომ ამ პერიოდში აიღოს ეს ყველაფერი, ვიწყებთ რა თქმა უნდა მანიპულაციებს, რომ პირველში ყვავილი წამოიღოს და რას ვაკეთებთ, ეს არის MPK მაგალითად N-ის გარეშე, ანუ აზოტის გარეშე, როდესაც ვეგეტაციის არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ მანიპულაცია გავაკეთოთ, რომ ნერგს ვაიძულოთ, რომ წამოვიდეს ფოსფორის საშუალებით ყვავილ მატარებელი, ანუ ყვავილი თუ არ გვექნა, არ გვექნება რა თქმა უნდა ასევე შესაბამისად ნაყოფიც. ამ მანიპულაციას გავიმეორებთ, ანუ ამ ყვებას გავიმეორებთ N-ის გარეშე მინიმუმ ერთხელ და მაქსიმუმ ორჯერ და დავინახავთ შედეგს, რომ მაგალითად წამოგვივიდა ყვავილები. შემდგომ რასაც ვაგრძელებთ, ეს არის ასევე ბალანს ფორმულის მიცემას თავიდან. თუ კარგად არის თქვენი ენერგიები მომძლავრებული, პირდაპირ შეგვიძლია 27-ზე, ანუ 27-27-27 თანაბარი ფორმულა, თქვა ჯელის სახით გაუშვათ, შეგიძლია გაუშვათ 28-28-28, ან თუ საშუალება არ არის, შეგვიძლია გავაკეთოთ 20-ები, ანუ 20-20-20, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ასევე კარგი გარგები წერტილოვნად დაარტყას ჩვენს, ესე იგი, ენერგიების ვეგეტატიური მასის მომძლავრებას და ეს მოგცემს საშუალებას, რომ ეს
ყვავილ მატარებელი მომძლავრდეს და ყვავილიც ესე იგი ძლიერი გამოუშვას, რომელიც ანუ არის გარანტი შემდგომ სხვადასხვა ასე ოპერაციების შესრულების შემდგომ, რომ მივიღებთ ხარისხიან და კალიბრიან ნაყოფს. და ბოლოს, როდესაც უკვე თქვენ ნაყოფს დაინახავთ, მეგობრებო, რას ვაკეთებთ? ეს არის რომ ვაძლევთ, რა თქმა უნდა, ნაყოფის ფორმულას, როდესაც კალიუმი გვაქვს უკვე მაღალ, შეგვიძლია რომ თქვათ, მარტო კალიუმი მივცეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და შეგვიძლია თქვათ NP და K, ოღონ K, როდესაც უკვე მაღალი გვაქვს, სადაც საუბარი არის 18, 11, 59, როდესაც მაგალითად მაღალი გვაქვს, რადგან კალიუმი მითუმეტეს ამ წელს პერიოდში, როდესაც გლუკოზის მოკრების ტემპები დაბალია, რადგან ზე უკვე და თხის ხანძლება იკლებს, ეს სინათლე იმდენად არ არის მძლავრი, დაგჭირდება კალიუმი, რა თქმა უნდა, რომ დაგვიმწიფდეს და ესე იგი გემრიელი გქონდეს ნაყოფი. ასევე ვახორციელებთ манипуляციებს დაავადებებში, მამნებლებთან მიმართებაში, როგორც ჩვენ სოკოვანი დაავადებების, მითუმეტეს როდესაც შემოდგომაზე მოხდება, მეგობრებო, საკმაოდ დიდი ნალექი მითუმეტეს ღია გრუნტში, ასევე სათხურებშიც, ჰაერში სულ იქნება თითქმის ჩვენი სანტენიან რეგიონში მითუმეტეს 55-60%-ზე მეტი იქნება ტენიანობა, რაც კარგია ჩვენ ენერგიებისთვის, მგრამ ასევე გადაზედმეტებული რაოდენობა, მაგალითად ჩვენთან როდესაც წვიმს, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თითქმის 100% გვაქვს ტენიანობა, რაც ამ დროს კიდევ დამატებით პრობლემას ქმნის, ვთქვათ, სოკოვანი დაავადების მიმართულებაში, როდესაც მითუმეტეს წამოვა, ესე იგი, ნაყოფის ფაზა. ნაყოფის ფაზაში ჩვენ უნდა მივხედოთ ნაცრისფერ სიდამპლეს, განსაკუთრებით რომელიც ძალიან სწრაფად ბრალდება, რომ არ დაგვიპოს ჩვენი ნაყოფი. ამის საწინააღმდეგო ჩვენ თავიდან შეგვიძლია ვთქვათ, პრეპარატით დავიწყოთ მაგალითად იგივე სუიჩი, გეოქსი, შემდგომ შევანაცვლოთ, როდესაც მოკლედგის ხანგრძლივობის და ესე იგი პრეპარატები დაგვჭირდება, იგივე მაგალითად შეგვიძლია გამოვიყენოთ აფეტი, როდესაც თუ ვთქვათ დღეს უნდა მისცეთ და ხვალ უნდა დაკრიფოთ, რომ პრობლემა არ შეექმნას, ასე რომ ყველაფერს ამას დაალაგებთ და გამოიყენებთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ვთქვათ პრობლემა შეექმნას ამ მიმართულებით. სწორედ აი ეს არის ესე იგი მიზნების განსაზღვრა, შემოდგომაზე მუშაობთ, არ მუშაობთ თუ ასე შემდეგ. ძირითადად მესაუბარი მქონდა ნერგებზე, მეგობრებო, რომელმაც მთელი წლის განმავლობაში იმუშავა, თუმცა ნერგები, რომელიც მაგალითად შემოდგომაზე დაირგო, ღია გრუნტში იქნება თუ ასე შემდგომ, პირველი რაც ვისაუბრ, ეს манипуляციები მინიმუმ ერთჯერ, ორჯერ უნდა გახორციელდეს და შემდგომ უკვე უნდა მოხდეს შეწყვეტა, რახან უკვე შემოდგომაზე ღია გრუნტზე დარგული ნერგი წელს უკვე ვეღარ მოქცევს ორანაირ შედეგს და ის უკვე გათვლილი არის მომავალი წლისთვის, მომავალი გაზაფხულისთვის, რომ ესე იგი მოქცეს ჩვენ შემოსავალი და მოსავალი. კიდევ ერთ პატარა, ასე იგი, რჩევასაც მოგცემთ, რა თქმა უნდა, ვინც შემოდგომაზე დარგავთ, ეს იქნება ღია გრუნტი, ეს იქნება კიდევ ერთხელ სათბური, მეგობრებო, ნერგებს აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ თქვენ უნდა მოასწროთ თქვენი რეგიონების გათვლით, თქვენი რეგიონების, ასე იგი, ტემპერატურის გათვლით, დარგები მითუმეტეს ღია გრუნტში, ნერგების დარგვა, რომ მინიმალურად მაინც მოასწროს თქვენმა ნერგების ფესვთა სისტემა, მოძლიერება, რომ შეხვდეს, ესე იგი, ზამთრის დაბალ ტემპერატურას, ესე იგი, მომზადებული, რომ არ მოხდეს მამ ნერგების, ესე იგი, გაყინვა. დაბალი ტემპერატურები ძირითადად მაღალმთიანეთშია და აი ეს უნდა გავითვალისწინოთ. რაც ეხება კვებას, მეგობრებო, კვება უნდა გახორციელდეს დარგვიდან დაახლოებით 7-10 დღის შემდგომ და რა თქმა უნდა, დამოკიდებული არის კიდევ ერთხელ თქვენ დარგავთ ღია ფესვის სისტემებს თუ დარგავთ დახურულ ფესვის სისტემებს. თუმცა მე შემოდგომაზე მაინც გირჩევთ, რომ რომელი მეთოდით დამზადებული ნერგიც არ უნდა დარგოთ, პირველი რა თქმა უნდა დავიწყოთ კვება ფოსფორის მიმართულებით, რადგან ფოსფორი ჩვენ მოგცემს საშუალებას იმისა, რომ მოძლიერდეს ნერგის ფესვთა სისტემა, შეხვდეს მომზადებული, ესე იგი, მომზადებული შეხვდეს ზამთრის სიცივეებს და უკვე თქვენი რეგიონების მიხედვით გაზაფხულიდან დაიწყებთ მუშაობას და მოგეცემათ საშუალება, რომ მიიღოთ შესაბამისი შედეგი. საკმაოდ ძველი ბლოგი გამოგვივიდა, ძვირფასო მეგობრებო, შემოდგომის манипуляციების შესახებ, შემოდგომის მოვლის შესახებ. თქვენთან ერთად იყო, რა თქმა უნდა, ისევ კოლხი ფერმა. საკმაოდ ამ ჩვენს საკმაოდ შრომატევად საქმეში და ცოდნის საქმეში ვთხოვთ, რომ გამოიწეროთ, რა თქმა უნდა, ჩვენი YouTube არხი, ამით თქვენ
ჩვენ მოგცემთ სტიმულს პირველ რიგში თქვენთვის. ერთი დაკლიკება და ერთი წამია ხოლმე ჩვენთვის და ახის გამითანოსის საჭირო რამე, დაწერეთ კომენტარები, დაგვისით კითხვები, შემოგვიერთეთ ჩვენს Telegram ჯგუფში და სხვებსაც მიეცით მოტივაცია. მომავალ საინტერესო შეხვედრამდე ნახვამდის.